მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტაროს ზელანდი ვარიანტთა სივრცე. მოდით ვნახოთ აბა, რას გირჩევთ თქვენ ვარიანტთა სივრცე. რას გირჩევთ არსებულ სიტუაციაში? Არსებულ სიტუაციაში, როცა თქვენ ხართ განცდებში, როცა თქვენ ხართ აი ეს შეტრიალებული იყო. Როცა თქვენ ხართ განცდებში, ვერ გადაგიწყვეტიათ რა გზას დაადგეთ და საერთოდ მოდით შევეკითხოთ, მიგიყვანთ თუ არა ეს გზა ტაძრამდე? Ანუ მიგიყვანთ თუ არა თქვენ ეს გზა გამარჯვებამდე, ხო? Თქვენი ჩანაფიქრი. Ყველას ჩვენ გვაქვს ახალზე ჩვენი ჩანაფიქრი, ხო? Მოდით აბა შევეკითხოთ თქვენზე, მიგიყვანთ თუ არა თქვენი ჩანაფიქრი გამარჯვებამდე. Შევეკითხოთ. ზელანდიის ვარიანტთა სივრცეს. Რეალობის ტრანსერფინგი. Ვნახოთ ის გზა, რომელზედაც თქვენ გახართ. Ის გზა, რომელზედაც თქვენ გახართ. Რა მოხდა ასეთი თქვენ ცხოვრებაში, რომ ყველაფერი ყირაზე დამდგარა? Როგორც ქარბორბალა, აი როგორც მორევი, აი ისეა ყველაფერი არეული და ყველაფერი ყირაზე დამდგარი. თქვენ გონიათ, რომ ეს არასოდეს არ დასრულდება, ხო? Ძალიან ცდებით. Ყველაფერი ნელ-ნელა, მშვიდად, კარგად დაწყნარდება. Მთავარია თქვენ მონახოთ თქვენი ადგილი, თქვენი საყრდენი. Გაწონა სწორდით, ჰარმონიზაციას მოუხმეთ და უთხარით საკუთარ თავს, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომ ეს დღეებიც ჩაივლის. Და არასოდეს არ დაგავიწყდეთ, რომ როცა გვიჭირს, როცა განსაცდელში ვართ, ყველაზე ახლოს არის მაშინ სამყარო ჩვენთან. Ეს უნდა ირწმუნოთ. ეს აუცილებელია. ეს რწმენა, ეს ელემენტარული ცოდნა, ამის ელემენტარული ცოდნა, რომ როცა გვიჭირს, როცა განსაცდელში ვართ, სამყარო ყველაზე ახლოს არის ჩვენთან. Მივენდოთ მთლიანად უფალს, მივენდოთ მთლიანად სამყაროს და ნახავთ, რომ ყველაფერი დამშვიდდება, ყველაფერი დაწყნარდება, თავის ადგილზე ჩადგება. ხვალინდელი დღის სცენარისტი და რეჟისორი ისევ ჩვენ თვითონ ვართ. Როგორი დღეს გათენდება, როგორ ნაბიჯებსაც გადავდგავთ, ისე იქნება. Იმ სიტუაციაში აღმოვხდებით ჩვენს. Ჩვენს ხელთაა ჩვენი კომფორტი, ჩვენი ხვალინდელი კომფორტი. Ნახეთ, ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენ შეგიძლიათ დაგეგმოთ, დასახოთ მიზნად. Აი მაგათეთ მთელი წლის გეგმა ჩამოწერეთ. Აი ეს უნდა გავაკეთო, ეს უნდა გავაკეთო, ეს უნდა გავაკეთო. Და აი ეს სცენარი, ეს სცენარი ატრიალეთ გონებაში. Ამას ჩვენ ვიზუალიზაცია. Წარმოისახეთ თვალწინ და ამ სცენარში თქვენ, ამ სიტუაციებში თქვენ, თქვენი როლი, თქვენი მოქმედება, თქვენი აქტივობა და თქვენი კმაყოფილება. უნდა შეიგრძნოთ ეს, როგორ იგრძნობთ თავს თქვენ აი ამ სიტუაციაში, ამა თუ იმ სიტუაციაში, რომელიც აუცილებლად განხორციელდება. კომფორტის ზონა, რომელიც მომავალში ჩანს თქვენთვის, თქვენი მომავალი ჩანს აი აქ ამ არკანზე. თქვენი ცხოვრება დაწყნარდება, დამშვიდდება. დღეს რომ აი ასე არის რაღაცა ქაოსი და შეშინებული და შეშფოთებული როხართ, რა იქნება, როგორ იქნება, შეიძლება ითქვას, რომ აი პირად საკითხებშიც, კარიერაშიც, ყველაფერში არის ქაოსი თქვენთან და დაულაგებელია სიტუაცია. ეს ყველაფერი დალაგდება. ნახეთ, აი მშვიდად მიუყვებით დაწყნარებულ მდინარეს. დინებას მიყვებით, ხო? მშვიდად დაწყნარებით. ეს თქვენზეა დამოკიდებული, თქვენ უნდა გაწონასწორდეთ, უნდა დამშვიდეთ, სული სიმშვიდეს უნდა მოუხმოთ. ეს ყველაფერი რომ ისწავლოთ, ძალიან კარგი იქნება თუ YouTube-ზე მონახავთ ვაზიმ ზელანდის ვიდეოებს და მოუსმენთ. აუდიო ლექციები აქვს. ვნახოთ შემდეგ თქვენი განცდები. თქვენი განცდები, რა თქმა უნდა, გამოვიდა, გამოცდა კიდევაც თქვენი განცდები, ნახეთ. თქვენი შიშები არის აი ასეთი, აი
თვალებ დაჭყედილი აი ესეთი თქვენი შიშები რომ ვაი თუ ასე იყოს ვაი თუ ისე იყოს ყველაფერი კარგად იქნება აი ესე უთხარით ყოველ დილით თქვენს თავს ეს დღეებიც გაივლის ყველაფერი კარგად იქნება დაალაგდება ყველაფერი თავის კალაპოტში ჩადგება ყველაფერი საკუთარ თავს უთხარით და ჩაუნერგეთ საკუთარ თავს რომ მართლაც ყველაფერი კარგად იქნება თქვენ გაქვთ რაღაც უნარი სამყაროს მიერ რაღაცა ნიჭი რაც სხვას არ აქვს აი ძალიან ინდივიდუალური რაღაცა ნიჭი გაქვთ და ძალიან კრეატიულიც ხართ შეგიძლია რაღაცა თქვენი იდეა განავითაროთ და სხვათა შორის ჩანს თქვენი იდეის განვითარება და კარგი საქმე შეიძლება აქედან აეწყოს. Რატომ გაქვთ თქვენი თავის მიმართ? აი არასუყოფილების გრძნობა რატო გაქვთ? Როგორ ცდებით? არასუყოფილების გრძნობა კი არა და ნიჭიერიც ხართ. Არაჩვეულებრივი რაღაცის ნიჭი გაქვთ და ამავე დროს გამორჩეული ადამიანი ხართ. Აი ამ მასაში, აი ამ ბრბოში თქვენ ხართ გამორჩეული ადამიანი, რომელსაც აქვს რაღაც უნიკალური რაღაცა ნიჭი. Შეიძლება ეს იყოს მხატვრობა, მუსიკა, ხელოვნების მიმართ ნიჭი, დიპლომატია, არ ვიცი, რაღაცა მიდგომა, შეიძლება რაღაცა საკითხების მიმართ. Აი ესე. Ნახოთ, აბა თქვენი სურვილი, თქვენი სურვილი სამომავლოდ, რასაც თქვენ ისურვებთ. Როგორ ხედავს ამ სურვილს? Შევხედოთ თქვენი სურვილი და მოვიდა კიდევაც აწერია აქ, ჩემი მიზანი. თქვენი მიზანი, რა არის თქვენი მიზანი? თქვენი მიზანი. Აბა ნახოთ, შევხედოთ. Აკაც ამოვიდა თქვენი მიზნისკენ სიარული. Შეხედეთ. Თქვენს მიზანს აუცილებლად მიაღწევთ. Რომ ვამბობთ ხოლმე, აი ეს გზა ტაძრამდე მიგვიყვანს. Ეს რომელ ფილმშია მონანიებაში, ხო გახსოვთ ეს მომენტი? ჩვენი ქართველი მსახიობი წყინვალე ვერიკო ანჯაფარიძე რომ ამბობს ამ სიტყვებს. Ეს გზა ტაძრამდე მიმიყვანს. Კი, ეს გზა ტაძრამდე მიგიყვანთ. Მაგრამ უნდა შეიცნოთ თქვენ ეს გზა, აი საქმეც მაგაშია. Თქვენ თუ ეს კურსი არ მოგწონთ, რა კურსითაც მიდიხართ, უნდა შეცვალოთ აუცილებლად ეს კურსი. Თუ არადა განსაცდელი თქვენი ძულებულს გაგხდით, რომ შეიცვალოთ კურსი. Შეიცვალოთ კურსი და აი ამ კურსით წახვიდეთ. Აი ეს კურსი კი მიგიყვანთ ტაძრამდე. ხო გესმით? Შეიძლება დღეს თქვენთვის ჯერ არ იყოს ცნობილი ეს კურსი, რაც არის ახალი აი ეს რაღაცა გზა. Თქვენ ხართ გემის შტურვალი, კაპიტანი, რომელმაც უნდა აირჩიოს თქვენთვის საუკეთესო გზა. თქვენ თუ არ აირჩევთ და დაუშვათ პირდაპირ მიმართავთ გემს აისბერგისკენ, რა თქმა უნდა დაიჯახებით და დაიმსხვრევა გემიც და თქვენს, ნუ დაზიანდებით ხო ესე? ამიტომ არ უნდა იაროთ იმ გზით, რომელსაც შეუძლია ზიანი მოგიტანოთ. დროულად უნდა შეცვალოთ კურსი. Თქვენ თვითონ თუ არ შეიცვლით, განსაცდელი შეგაცვლევინებთ კურსს და წაგიყვანთ აი ამ გზით ან ამ გზით. ორ შემთხვევაში იქნება განსხვავებული. Ვნახოთ, აი ეს მომეწონა ძალიან ჩემოკარგებოდ აზრის გზა და ვნახოთ თქვენი კმაყოფილება. თქვენი კმაყოფილება. Კიდევ და კიდევ ამბობთ თქვენი ნიჭიერებას, იცით? Თქვენს ნიჭიერებას ხაზს უსვავს. Კარგი. რაღაცა უნარი გაქვთ. რაღაცა განუმეორებელი რაღაცა უნარი. თქვენ არ გირჩევთ ტარო რო სხვას მიბაძოთ. თქვენ არ გჭირდებათ სხვის იმებაძვა. თქვენშივია აი ეს რაღაცა ძვირფასი, რაც შეგიძლიათ თქვენ თვითონ განავითაროთ. Შეიძლება აქამდე არ გიფიქრიათ ამაზე, მაგრამ იქნებ ჯობდეს რომ ეხლა დაფიქრდეთ და განავითაროთ აი ეს რაღაცა ნიჭი. Არასოდეს არ არის გვიანი, არც ერთ ასაკში. Რაღაცა არის თქვენთან. თქვენში რაღაცა ნიჭი. აი ნახეთ, აქაც კიდევ ამოვიდა. ჩვენ ვართ ჩვენი თავის
როგორ გითხრათ, ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. Უფალმა თავის ხატად შექმნა ჩვენ, ხო? ღმერთმა ხო შექმნა სამყარო. Ჩვენს ღმერთმა თავის ხატად შექმნა. Ამიტომ ყველას ჩვენ ადამიანებს გვაქვს უნარი. Სამყარომ ჩაგვიდო ეს უნარები, რომ შევცვალოთ ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენი ცხოვრება შევცვალოთ, ჩვენი ბედნიერება, ჩვენი ეს რაღაცა წარუმატებლობა შევცვალოთ წარმატებით. Და როგორ გააკეთოთ ეს ყველაფერი? Გირჩევთ, რომ უსმინოთ ზელანდიის აუდიო ჩანაწერებს. Ამას ყველაფერს ნახავთ იქ. Ანდა შეიძინოთ აი ეს ტარო. ზელანდიის ვარიანტა სივრცე. ვარიანტების სივრცე, აი ეს. Transurfing-ი, რეალობის transurfing-ი. Როგორ ხდება რეალობაში მოგზაურობა? Ერთი ვარიანტიდან მეორე ვარიანტზე გადასვლა. Და უშუალოდ არ მოგიხმოთ ამ ვარიანტმა ბედნიერება არ მოიტანა, მაშინ შეცვალეთ ეს ვარიანტი სხვა ვარიანტით. თქვენზეა დამოკიდებული ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი არის ჩვენზე დამოკიდებული. Სცენარი არ მოგწონს, გადადი სხვაზე. შეცვალე. Სცენარი შეცვლა არ შეგვიძლია. Სცენარზე ჩვენ ვდგევართ, უბრალოდ ვარიანტები შეგვიძლია შევცვალოთ. Შეიძლება ეს თქვენთვის გაუგებარია ჯერ, რასაც ვჟელობ, იმიტომ ეს უნდა გაიაზროს ადამიანმა. Ეს უნდა გაიაზროს და უნდა განახორციელოს თავის ცხოვრებაში. Და თქვენ ნახავთ აი ამ ნაბიჯების მართლაც რეალურობას და ძალას, რამდენად სასალო მოქმედია. აი აქაც ჩანხართ თქვენ ადამიანი, რომელსაც არავისი მიბაძვა არ შეიძლება. Ხართ ძალიან ინდივიდუალური, ძალიან ორიგინალური. Თქვენ ხართ ორიგინალური ადამიანი. აი როგორც აი ამ ფარაში, აი ამ მასაში, ამ ბრბოში ერთი გამორეული, აი რაღაც ერთი გარეული რაღაცა განუმეორებელი სუბიექტი. Თქვენ ხართ ეს. Და თქვენ ხართ ღვთისშვილი და ღმერთმა შექმნა თავის ხატად. აი ეს არკანი ნიშნავს მაგას. Და ნუ აი აქედან შემიძლია, ესე იგი სამი არკანი, ეს ხო საერთოდ ტაძრისკენ მიმავალი გზა არის, რომელიც ამოვიდა და ესეც ნახეთ, რას გირჩევთ ტარო, რწმენას. Რომ რწმენაში იმყოფებოდეთ, რწმენაში იყოთ. ყველა არკანი არის ერთმანეთზე უკეთესი. აი აქ ახლა ამოვიღებ მე აი ამ სამ არკანს, რომელიც არის ბედნიერების მომტანი. თქვენთვის ესეც შეიძლება. მიხვდით ხომ, რაზედაც ვისაუბრეთ? Ანუ ტარო გირჩევთ თქვენ ვარიანტთა სივრცე, ვარიანტების შეცვლას. Როცა დაუშვათ ერთი ვარიანტი არ მუშაობს ისე როგორც თქვენ გინდათ, ხო? შეცვალეთ ვარიანტი. აი ეს. თქვენ გელოდებათ წარმატება, სიმშვიდე ცხოვრებაში და საკუთარ თავს უთხარით შეხშირად, რომ ეს დღეებიც გაივლის. ეს დღეებიც გაივლის და ჩაანაცვლებს ამ დღეებს ბედნიერება, სიმშვიდე, სული სიმშვიდე, ჰარმონიზირება, სიწყნარე, სიყვარული. აი ესე, ესე უთხარით სამყაროს და ყველაფრისთვის სამყაროს უთხარით მადლობა. იმ დღეებისთვისაც უთხარით მადლობა, დღეს რა დღეებსაც გადიხართ. იმიტომ რომ ჩვენ ამ დღეების ხარჯზე, ჩვენ ამ დღეების დახმარებით ვითარდებით მენტალურად, სწავლობთ ჭკუას, გონებას, ვბრძენდებით. Ვბრძენდებით და მენტალურად ვიზრდებით. აი ესეთი ინფორმაცია მოგცათ ტარო ზელანდიმ, უკაცრავად მირეკავენ. თქვენთვის გაიშალა ვარიანტა სივრცე, რეალობის ტრანსერფინგი, ვაძიმ ზელანდის რეალობის ტრანსერფინგის აი ეს დასტა. შეგიძლიათ დაგუგლოთ, YouTube-ში შეხვიდეთ, მოუსმინეთ აუდიო ფაილებს და უფრო მეტი გაიგეთ ამ საკითხთან დაკავშირებით. Როგორ იყოთ ბედნიერები, როგორ მოიზიდოთ ბედნიერება, როგორ გახდეთ წარმატებულები ყველა სფეროში, როგორ მართოთ თქვენი ცხოვრება, როგორ შეცვალოთ თქვენი კურსი, თქვენი უიღბლო ცხოვრება უფრო იღბლიან ცხოვრებად, როგორ მიაღწიოთ ბედნიერებას და როგორ გახდეთ ბწყინვალე. Ხო, აი ასეთი რჩევები მოგცათ თქვენ ტარომ. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაბეთ.
რაც შეეხება პერსონალურად არუს გარდის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთვალოთ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენს არის შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Თქვენ იქნებით უშუალოდ შემკითხველი ტაროსთან და უშუალოდ თქვენ თვითონ მიიღებთ ინფორმაციას. Am informații de când am trecut lebule, nu știu iar câte bule. Mîndă găsorul de jumătate luba bedinere pe cărgat, opne da, uite, șeți, nu da, uite, sparul luba conotet. Mama va șapte